Parlamentis diasporisa da Kavkasiis sagitkhta komitetis mkhardaqerit Rustavelis eronul teatrshi utskhvelchi mtskhovrebi tsarmatebuli diasporelebis dajildoebis seremonia gaimarta. Khonizebis monatsileebs parlamentis tamzhdomaris pirlma moadgilem Georgi Volskim mimarta. Misitkmit eronuli identobis shenarchuneba gansakutrebit diasporashi mqopi bavshobistvis aris mishvelovani, rogorc diasporisa da Kavkasiis sagitkhta komitetis tamzhdomare Beka Odisharia magnisha gansakutrebit khazgasasmelia is fakti rom sakartveloshi upro da upro meti emigranti brundeba. Ხონიზიებაზე შვიდ ქვეყანაში მცხოვრებ 17 წარმატებულ დიასპორელს სპეციალური ჯილდოები გადასცეს. საკუთარი გააზრებული გადაწყვეტილებით ათეულამდე ოჯახი სამუდამოდ დაბრუნდა საქართველოში და ეს არის მაჩვენებელი და ინდიკატორი იმისა, რომ ქართული ხელისუფლება, დღევანდელი საქართველო არის სხვაგვარი და სხვაგვარად ექცევა არა მხოლოდ მოსახლეობას შიგნით, არამედ ის ელის მართლაც, როგორც ეს კონსტიტუციის მეხუთე მუხლში აღნიშნეთ, ჩვენს უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეებს. პირველ რიგში უღმესი მადლობა მინდა გადავუხატო ამ ულამაზესი საღამოს ორგანიზატორებს, უდიდესი მადლობა მინდა გადავუხატო ყველას, ვინც აფასებს დიასპორის და საქართველი ემიგრანტების სიროდენ წვილსაც საქართველოში. ძალიან ბედნიერი ვარ.